ეს ზვიად შარაძეა, თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე, რომელმაც წულუკიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო ლელოს დამფუძნებლები მამუკა ხაზარაძე და ადრე ჯაფარიძე 8 თვით ციხეში გაუშვა. შარაძე საქართველოს სასამართლო სისტემაში უხვშემოსავლიანი მოსამართლეა. 2024 წელს მისი და მისი მეუღლის დეკლარაციებში დაფიქსირებულ მანესღაურებამ რეკორდულ ნიშნულს მიაღწია და 9 მილიონს გადააჭარბა. ლისის უბანში აპარტამენტი ამ პრემიუმ კლასის საცხოვრებელ კომპლექსში მოსამართლის ახალი შენაძენია. ჩვენს ყურადღებას დეკლარაციაში დაფიქსირებული ფასი იქცევს. მხოლოდ $100,000 165 კვადრატულ მეტრ ფართში. ანუ მოსამართლე გვიმტკიცებს, რომ 1 კვადრატულში $606 გადაიხადა. შარაძე წერს, რომ ნასყიდობის ხელშეკრულება 2023 წლის ივლისში გაფორმდა. ამ დროს ამ უბანში შავი კარკასის საბაზრო ფასი მინიმუმ 2-ჯერ უფრო ძვირი იყო. ბალკონი აქვს მარტო ამ სახს რო ჩანს 165-150 არის ბალკონი და 90-ია თუ 105 არის შიგნითა ფართი და ვერ ყიდა ადამიანი და გაყიდა, იმიტომ რომ ბალკონშია გადახდილი ამდენი, თორე 165-დან 75 არის აივანი. 24-ის დეკლარაცია რო ჩავაბარი, მიწერია იქ რომ ბაკის ბინა გავყიდე. რამდენად გავყიდე, ნაწილი თანხა გადავიხადე იმით. ნაწილი არ მქონდა გადასახდელი, ხო გასარემონტებელიც იყო, მე დამრჩებოდა, მოლაპარაკებაც მქონდა, იანვარში ან თებერვალში უნდა დამეფარა. ორჩი რემონტი რაც დამაყლდა, ავიღეს ეს ხი, დავამატეთ, მივეცი, რა ვიცი. ის რასაც მოსამართლე ბალკონს უწოდებს, რეალურად პანორამული ტერასაა ნაწყრთობი მინის მოაჯირებით. შარაძე დეკლარაციაში უთითებს, რომ ბინა განვადებით შეიძინა, რაც ბაზარზე არსებული პრაქტიკით ფასს კიდევ უფრო ზრდის. თუმცა შარაძის შემთხვევაში ასე არ მომხდარა. როგორ მოვახერხე და როგორც იყიდებოდა, ისე მოვახერხე, რა ვიცი. იმ დროს როცა ის ხლი იყიდეთ ამ კორპუსში, ბევრად ძვირი ღირდა კვადრატული მაგალითად. არ ვიცი ვისთვის როგორ ღირდა და რა ვიცი, ნახეთ თუ გნებავთ კომპანია დაელაპარაკეთ, ესმა გადახთილი და ეს არის შეტანილი ბანკში. ხელზე ხوار გადავიხდიდი რამეს კაც. რომელი კომპანიისგან შეიძინეთ? არ მახსოვს, ტურიზმის რაღაცა ქვია ცენტრია, არ ვიცი ზუსტად. და ამბობთ რომ $100,000 იყიდეთ? კი. საკმაოდ ელიტური უბანია. რატო ელიტური? მოყიდი თუ გინდა აგერ ჩემ ბინას, დამიხარ რაც გადავიხადე და შედი და იცხოვრე მაშინ და ყველგან ნახავ თუ სალაპარაკო გახდა ეხა ჩემ. გახმაურებული საქმეების მოსამართლის ოჯახი 3 ბინას ფლობს. ერთი ბათუმშია, 2 თბილისში. მაჭავარიანის ქუჩაზე მდებარე საცხოვრებელში მოსამართლე ოჯახთან ერთად ცხოვრობს. მეორე გაქირავებული აქვთ. თბილისში რამდენ ბინას ფლობთ? ბორიეს და დიდი ღომში. დიდი ღომში როდი შეიძინეთ? მეუღლე მიყიდა და არა დეკლარაციაში ხა წელი ხო არ ამერიოს ახლა 2-3 წლის წინ მაქსიმუმ ალბათ. შეიძლება არც კი, არ მახსოვს ახლა ზუსტად. რა 2 ოთახიანი ბინა 50 კვადრატიანი ბინა არის. დაქირავებულია იმის შემოსავალის დადეკლარირებული მაქვს. წლების განმავლობაში მოსამართლე დეკლარაციებში უთითებდა, რომ ფულს პენსიონერი დედა ჩუქნიდა. 2023 წელს დედა მოსამართლის შვილს 10,000 აჩუქა. 2024 წელს მოსამართლის შვილს ნუცა შარაძეს ბებიამ 10,000 აჩუქა. 2021 წელს კი ზვიად შარაძის დედა ბრძალს 35,000 ლარი აჩუქა. საერთაშორისო გამჭვირვალობამ დათვალა და გაარკვია, რომ ჯამში 7 წლის განმავლობაში ცოლ-ქმარმა მშობლებისგან საჩუქრად 120,000 ლარზე მეტი თანხა მიიღეს. საიდან აქვს გურიაში, ოზურგეთში მცხოვრებ პენსიონერ სიმხელა შემოსავლები, რომ ვაჟის ოჯახს ასეთი გულუხვი საჩუქრები გაუკეთოს. რა საქმიანობენ თქვენი მშობლები? ჩემს ოჯახს აქვს სოფლის მეურნეობა, სახლია, ჟურნალისტებია. ჩემი ოჯახი კარგად გამოიკლიეთ, ჩემი წინაპარი, ჩემი ყველაფერი და ჯამში ესე ოჯახმა მაჩუქა ის, რაც მაჩუქა. ან დასამალი არაფერი არ არის. რა საქმიანობენ? რასა არავინ არაფერს არ საქმიანობს, პენსიონერია ამ ეტაპზე და წლევანდელ დეკლარაციაში ყურადღებას მოსამართლის მეუღლის კოლოსალური შემოსავალი იქცევს. 2024 წელს მხოლოდ ერთი კომპანიიდან თამარ ფასიეშვილს ხელფასის სახით 326,000 ლარი ჩაერიცხა. ეს მისი ახალი სამსახურია. მოსამართლის ცოლს საკუთარი კომპანიაც აქვს, საიდანაც წელს რეკორდული შემოსავალი 175,000 ლარი მიიღო. ჯამში მოსამართლის მეუღლის შემოსავალმა 505,000 ლარი შეადგინა, ანუ თვეში 42,000 ლარზე მეტი. მეუღლეს ჰქონდა საკმაოდ მაღალი შემოსავალი, ვინაიდან
მრავალ კომპანიაში მუშაობს. სად მუშაობს? ფინანსისტია, ანუ არაფერი ბუღალტერია. ბუღალტერი, ფინანსისტი, ბუღალტერი, კი. ხო, ესე წერია დეკლარაციაში, ამიტომ გეკითხებით, დღეს რიგით ბუღალტერს აქვს. რიგითი ბუღალტერი არ არის, ჩემი მეუღლე ბუღალტერია, მთავარი ბუღალტერი. ბევრი წელია 2016 წლიდან ფაქტიურად ვაბარებ დეკლარაციას. 2016-დან დღემდე გასულია 9 წელი. აი რიგითი ბუღალტერია თუ არა რიგითი ბუღალტერია, რამდენი ქონდა შემოსავალი? ყოველი წელი წერია არაერთ კომპანიიდან. ყოველთვის ჩემზე მეტი ქონდა, მოკლედ, ვინ ბუღალტერს ქონდა შეხება მე თქვენ არ ვიცი, მაგრამ ნახეთ, ყველაფერი ღია, ყველაფერი დეკლარირებული, დამალული არაფერი არ არის. დეკლარაციაში მითითებული კომპანია, სადაც მოსამართლის მეუღლე ბუღალტრად მუშაობს და თვეში 27000 ლარს უხდიანი ტრეიდინგ ინვესტმენტ კომპანია. მოსამართლემ აგვიხსნა, რომ ის რუსთავის ავტობაზრის მმართველი კომპანიაა, სადაც მის ცოლს დიდი შრომა უწევს და ამის გამო უხდიან თვეში 27000. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ჯერ კიდევ 2024 წელს დაწერა, რომ გახმაურებული საქმეების მოსამართლემ 3 დეკლარაციაში არ მიუთითა მეუღლის უძრავი ქონება. საუბარია ოზურგეთში, სოფელ გურიანთაში არსებულ მიწის ნაკვეთებზე. ეს მიწის ნაკვეთები არანაირი მიწის ნაკვეთი არ არის და გეტყვით რაც არის. ჩემი მეუღლის ოჯახის. აი ადრე რომ იყო რომ მიწებს არიგებდნენ, საყანე ფართობებია. რომელიც იყო მისი ოჯახის, მამამისი დაიღუპა, ბებიამისი დაიღუპა, მემკვიდრეობა გააკეთა, საერთოდ არც ვიცოდი თუ იყო რეალურად, მისმა დედამ გააკეთა, ერთი ნაწილი დაიტოვა თვითონ, ერთი ნაწილი თავის დაზე, ერთი ნაწილი გააფორმა თურმე ჩემს ცოლზე. არ ვიცოდი, თორე ყანის დამალვა რა უბედურება, სახლი არ გახსოვთ ხო? აი ვიცი, მეც ვიკითხე, მეც მაინტერესებდა რა მიწები გვაქვს მეთქი, მეც ვიკითხე, მე გულწრფელად ვიძახე, ყანაა თქო, ჩავიდე, თუ კიდე წაკვები. ზვიად ჩარაძე 2019 წლის ივნისიდან თანამდებობაზე უვადოდ გამწესებული მოსამართლეა. ამავე წლის დეკემბრიდან ის სისხლის სამართლის საქმეებს განიხილავს. მანამდე 4 წელი თელავის რაიონული სასამართლოს მოსამართლე იყო. ახლა მინდა თქვენს ბოლო გადაწყვეტილებაზე. გადაწყვეტილებაზე მე თქვენ არც დაგელაპარაკებით და ვერც დაგელაპარაკებით, იქიდან გამომდინარე რომ კანონი გზავავს ამას. ჩემს გადაწყვეტილებას მე ვთქვი კანონით ადგილობრივ ვადაში ჩაგაბარებთ განაჩენს თქვენ მხარეებთან და იმ განაჩენს ჩააბარებთ ბატონო მოსამართლე. ორი კვირა არის აღებული ვადა. არ აღიარებული პარლამენტის არ აღიარებულ კომისიაზე გამოუცხადებლობისთვის ახლა პატიმრობაში რუსთავის ციხეში 8 ოპოზიციონერი პოლიტიკოსია. არალეგიტიმურ კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო ადამიანი შეფათა აპატიმრო 8 არ გესაუბრებით. არალეგიტიმურ კომისიაზე ბატონო ზვია და თეა წულყიანის კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო ადამიანი რატომ უნდა დასაჯო? მითხარით რომელმა ქვეყანამ აღიარა ქართული ოცნების ლეგიტიმურობა? ვინმე აღიარა? ორი კვირა იმისთვის ავიღე რომ ორი კვირა მჭირდება ამისთვის ხო და ორი კვირა არ არის აპრიორი ორი კვირა ხო? რო გეფიქრათ ეს ორი კვირა იქნებ სხვა გადაწყვეტილება. დასაწერა თორე დარწმუნებული რაშიც ვიყავი და თავში ვიყავი დარწმუნებული და რაც იყო სწორი ის მივიღე გას მაგრამ რას თქვი აგიხსნათ კაცო მაგისთვის მუშაობს ორი კვირა მოსამართლე იმით კი არის კაცო დაჟდე რაღაცაში იყუროს კაცო წერს იმას და გადააქვს თავის ფურცელზე და განაჩენში. განაჩენის გამოცხადების დროს ძლიერი საქართველოს ლიდერები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე სასამართლოში არ მისულან. შარაძე ორივე შემთხვევაში გადაწყვეტილება ცარიელ დარბაზში გამოაცხადა. ამ დროს პარტიის დამფუძნებლები ოფისში თანაგუნდელებთან და მხარდამჭერებთან ერთად ელოდნენ პოლიციელების გამოჩენას. ვიძინავდა შეეშინებს იმის დედავატირებ. 8 თვით რუსთავის ციხეში ოპოზიციონერები მხოლოდ იმიტომ აღმოჩნდნენ, რომ სადავო ლეგიტიმაციის პარლამენტში არ გამოცხადდნენ. უვადოდ გამწესებული მოსამართლე გვიმტკიცებს, რომ მართლმსაჯულებას პოლიტიკური ზეგავლენის გარეშე ემსახურება. მე ჩემს საქმეს ვაკეთებ კანონთან, მერთან, კონსტიტუციასთან, მე ვარ მართალი. მოსამართლის შარაძე იმ 102 კაცია სიაშია, რომელიც ლიეტუვამ 15 აპრილს გაასაჯაროვა. შავსიაში შეიყვანა თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ესტონეთმაც. მიზეზი სავარაუდოდ ანტირუსულ დემონსტრაციებზე დაკავებული მომიტინგეების, ირაკლი მეღვინეთუხუცესის და ფრიდომ ბუბუდეიშვილის საქმეებია. საია მაშინ წერდა, რომ მოსამართლე განზრახაჭიანურებდა განაჩენის გამოცხადებას, რომ პრეზიდენტ ზურაბიშვილს შეწყალების ბერკეტი არ გამოეყენებინა. რის გამო მივიღე? ვიღაცამ რომ მითხრას, რომ აი ამიტომ მივიღეო, დავცემ იმაზე პასუხს. მაგრამ ახლა სწორით ხო და რაღაცის შიშით რაღაცას იმას რასაც ვფიქრობ და კანონიერია იმას არ გავაკეთებ ეგ არის გამორიცხული. აქედან გამომდინარე
არ ვფიქრობ, ახლა მოგზაურობა და ტურისტობა და რაღაცა, რა თქმა უნდა, ახლა არის ხო ადამიანური ფაქტორი, მაგრამ ის რომ მე წავიდე თუნდაც სამოგზაურო და აქედან გამომდინარე რაღაცა იმას, რაც კანონიერი არ უნდა ვქნა, ამას ასე არ ვფიქრობ. მითხარით რამდენიმე წუთის წინ 3 შვილი ყავთ. ხო. დარწმუნებული ვარ, ფიქრობთ მათ მომავალზე, დარწმუნებული ვარ გინდათ რომ ძალიან კარგ სასწავლებლებში ისწავლონ. იმის გამო რომ პირობითად ჩემაშუმა ვერ ისწავლოს და მე დავწუხდა რა უნდა ვქნა, სამსახურიდან წამოვიდე? არ ვარ ღომე არაფერს და რა პრობლემაა? მანამდე იყო კარტოგრაფების საქმე. ივერი მელაშულსა და ნატალია ილიჩოვას 214 ადამიანი ჩაუდგა თავდებში, მაგრამ მოსამართლე შარაძემ ისინი პატიმრობაში დატოვა და უარი უთხრა დაცვის მხარეს მოწმის სტატუსით გამოკითხულიყო სასამართლოში ირაკლი ღარიბაშვილი. ყურადღების ცენტრში შარაძე აღმოჩნდა 2024 წელსაც, როცა 22 წლის ლაზარეს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. საქმეა. ისე როგორ ხდება, რომ ყველა გახმაურებულ საქმეს თქვენ გაწერენ? აი როგორ ხდება? აწერენ ელექტრონული გადაცემების პროგრამაა ჩვენთან იცით. რას უპასუხებთ იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ დღეს მოსამართლეები არ არიან თავისუფლები, არ არიან დამოუკიდებლები, რომ მურსიძე ჩინჩალასისგან იღებენ დავალებებს და პოლიტიკური უილი, ეს არის რაღაც ვიღაცის ფანტაზია და ილუზია, მეტი არაფერი არის საერთოდ. თვით შემოქმედებას ეწევიან მოსამართლეები, იციან რომ უნდა ემსახურონ ქართულ ოცნებას და ამიტომ იღებენ. არავის არ ემსახურება, მოსამართლეს ფისი აქვს დადებული და მოსამართლე კანონს ემსახურება. არავის არ არის ქართულ ოცნებას ემსახურება, რას ქვია. ამ ინტერვიუს ჩაწერის დღეს მიიღო ქართული ოცნების პარლამენტმა კანონი, რომლითაც მედიისთვის სასამართლოში მუშაობა შეუძლებელი ხდება. იზღუდება გადაღება დარბაზშიც, დერეფანშიც და ეზოშიც. საქართველოში უკვე დასჯადია ვერბალური გამონათქვამი ან უხამსიქმედება, რომელსაც მოსამართლის მიმართ გამოიყენებთ. ამით სისტემა აღიარა, რომ მხოლოდ სასამართლოზე ზეწოლით არ კმაყოფილდება. რეჟიმის მსახურ კლანს აშინებს სასამართლოს ფოიეში გაგონილი სიტყვებიც კი. შემზღუდველი წესები შემოდის მედიისთვის. მიიღო ის, რაც მიიღო და მორჩა წერტილი ამაზე ჩემი კომენტარი. თქვენ დისკომფორტს გიქმნიდა, როდესაც შეურაცხყოფას გაყენებდნენ, მაგალითად სიტყვერ შეურაცხყოფას დარბაზში, იმიტომ რომ დღეიდან თუ თქვენ ჩათვლით რომ ვინ მაყენებდა მარცი ხშირად გაიგონებთ ალბათ დარბაზში სკანდირებენ ადამიანები ვინ მომაყენა, მე არ მახსოვს შეურაცხყოფა მინუს მოეყენებოდა შემთხვევაში. ლამაზი რო არ არის, ეგ ახლა ფაქტი არის, ხა და არც სწორი არ არის. ცრუ მოწმეების ჩვენებების საფუძველზე ასამართლებთ სინდისის პატიმრებს. სინდისის პატიმარი რას ქვია? სისხლის სამართლის საქმის განხილვა. გაუსაბუთებელი ბრალი დაკავებული ადამიანების საქმეზე საერთოდ საუბარს არ ვაპირებ მოგეუბნებით. ხალხი, ვინც უარი თქვა წულუკიანის კომისიასთან თანამშრომლობაზე, ახლა ციხეშია. ამ ფორმით გაანეიტრალეს მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე, უმსხვილესი ქართული ბანკის დამფუძნებლები, რომლებმაც ბნელ 90-იანებში, როცა ქვეყანა კრიმინალური გარჩევების ჭაობში იძრებოდა, ქართული კომპანიები დაარსეს, მათ შორის TBC. ყველაზე ძვირფასი, ყველაზე საიმედო ბანკში. მე სულ მეგონა, რომ და ესეც იყო, რომ ამ ქვეყანაში სულ სასიკეთო საქმეს ვაკეთებდი რა. ძალიან ბევრი ადამიანი დავასაქმე, გავზარდე, ერთ-ერთი დღესაც კი და ხვალაზაზე მსხვილი გადავხდელი ვარ და ბიუჯეტს ვავსებ. ძალიან ბევრი ინვესტიცია შემოიყვანე და მეგობარი ამ ქვეყანაში, ბევრი პროექტი განვახორციელე, მადლობა ღმერთს. რას გავაგრძელებ ძალიან მშვიდ კამად ჩემ ესე თქვათ კოლეგებთან, რომ ბრძოლას აქვს აზრი. ბოიკოტი არ არის გამოსავალი. ბოიკოტი არ არის გამოსავალი. იმიტომ ეს ნიშნავს, რომ მე ჩემ ამხელა გუნდს უნდა უთხრა, რომ ახანაც მე დამიჭირეს, თქვენ ახლა წალით სახლში და სატელევიზიო კომენტარები გააკეთეთ. და ამას ვერ ვეტყვი, იმიტომ რომ ნებისმიერი ფორმით უნდა გააგრძელო ბრძოლა. ეს ადამიანები ქართულ ოცნებას გარეთ არ სჭირდება. არ სჭირდება ისინი, ვინც საბჭოთა გადმონაშთისგან საერთაშორისო ბრენდი შექმნა. ქართული ბორჯომი კი მსოფლიო ბაზრებზე გაიტანა. თაღლეთი ხალ ბიძინა ივანიშვილი დიდი თაღლეთი და კრიმინალი. ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს დაჭერის დღესაც სამთავრობო პროპაგანდის მოგერიება უწევდათ და პოლიციელების მოლოდინში მყოფებს საქმეების სხვისთვის გადაბარება. ახლა ის მივეც საბუთები ნიკას იმ ქოლისთვის. ამ დროს პოლიტიკოსები თავისუფლების ბოლო წუთებს ითვლიდნენ. ოფისი მხარდამჭერებით ივსებოდა. ელოდნენ პოლიციელებს, რომლებსაც მოსამართლე შარაძის განაჩენი უნდა აღესრულებინათ. ეს არის შატომოვარანი 7000 კაცი და ის არის 10,000 კაცი წინადადში.
ჩვენი გუნდი. ხო და აქ ყველა ყოფილი თბილისელებით რო დაგვპატიჟეს რა მაგარი იყო. მოვიდნენ სრულიად უცნობი ადამიანებიც. ტელევიზიის დაბატონების შესახებ და მინდოდა რომ მოსულიყავი და ბიჭების პერიოდში და თუ მომენტში თქვენ ვერ დავიარებდი ამათ სანქციოსული არანაირი საზღვარი არა გენოციდური იოსებ ბარათაშვილი. იგი პარაურა მაგარი გვარდა სახელი. აქ შეკრებილებმა კარგად იცოდნენ რომ კომისიაზე არ გამოცხადებისთვის დაკავება მხოლოდ ფორმალური საბაბი იყო. რეჟიმი განსხვავებულ აზრს, დამოუკიდებელ ხმას და კრიტიკულ ფიგურებს ნელ-ნელა ანეიტრალებს და ამით ადამიანებს ეუბნება რომ თავისუფლება საშიშია, წარმატება და იდეა კი დასჯადი, თუ ის იმ ჩარჩოში არ ეტევა, რომელიც ოცნებამ შემოსაზღვრა. ეს ახლა არის სასოწარკვეთილი ხელისუფლების მორიგი ნაბიჯი, ბიზნეს დავალებით ჩვენი დაპატიმრება. ცხადია რომ ბრძოლა გაგრძელდება და გაათმაგებული ენერგიით ჩვენი ციხეში გამოწყდება ჩვენ თავისუფლებას ვერ წაგვართმევს. რა გაქვს სათქმელი? ცეცხლი ოლიგარქიას ამ სიტყვების ფონზე ბორკილებ დადებული ოპოზიციონერები პოლიციის მანქანაში ჩასვეს. ჯერ განყოფილებაში წაიყვანეს, შემდეგ ციხეში. ყველა ეს ადამიანი გადაიხდის საფასურს კანონის უზენაესობის ფეხქვეშ გათვლისთვის, კონსტიტუციის ფეხქვეშ გათვლისთვის, ადამიანის უფლებების ფეხქვეშ გათვლისთვის, ყველა ეს ადამიანი, რომელიც ამაში მონაწილეობს, ადრე თუ ამის ფასს გადაიხდის, იმიტომ არაფერი არ არის მუდმივი ამ ქვეყანას გარდა მერთია მარტო მუდმივი. რეპრესიული ქმედების მიზანი დაშინება, მაგრამ დაკავებამდე რამდენიმე წუთით ადრე შაბათის ეთერთან ინტერვიუებში პოლიტიკოსებმა თქვეს, რომ ახლა სახლში გაჩერების, დანებების და უიმედობის დრო არ არის. ბიძინა ივანიშვილი არის აგონიაში. მეწოდება სიმართლე გითხრათ, ამ ხელას შეიძლება ამ კაცს კონდეს და ესე დაამთავროს თავისი პოლიტიკური ცხოვრება, ჩაკეტილი, არ მოგზაურობს, ზღვას უყურებს დილიდან საღამომდე. აი ძალიან ცუდია რა. აი მე სულ ველოდებოდი რომ ეს კაცი ჩაჯდებოდა თვითმფრინავში მოვლიდა მსოფლიოს საინტერესო ხალხს შემოიკრიბავდა, ჩამოიყვანდა ბილ გეიტსის ნაირ ტიპებს, რაღაცა დიდ ქარხნებს ავაშენებდით, ანაკლიას დავამთავრებდით. ჯეროდა მე ამის რა, მაგრამ ანაცვალა ამ კაცმა თავისი ფული და უსაფრთხოება მთელი ქვეყნის იმას. მე რა თქმა უნდა, მაშინ 91 წელს ვერ წარმოვიდგენდი, რომ 2025 წელს გვეყოლებოდა ესეთ ხელისუფლება, რომელიც შეეცდებოდა საქართველოსთვის წაერთმია თავისუფლება და დაებრუნებინა რუსეთის იმპერიაში, ამას ვერ წარმოვიდგენდი, მაგრამ ეს არ მოხდება. მათი მცდელობა აუცილებლად დამარცხდება და ქართველ ხალხი გაემარჯვებს. მე ვიცი, რატო არ ამ ბრძოლაში. თორე მე მგონი ყველა ძალიან კარგად ესმის, რომ ამ ბრძოლას ესეთი განწყობა არ მქონოდა, საერთოდ არ შევიდოდი, ვიქნებოდი უცხოეთში, ჩემო ოჯახთან ერთად, რა ხუთი შვილი რო აქ ამყავს და საშუალება მაქვს სხვაგან ვიცხოვრო და კარგად ვიყო, მაგრამ ცუდად ვიქნები შინაგანად, ხო? ეს ავირჩიო, ცუდად არ მინდა შინაგანად ვიყო, სადაც ჩემი ხალხია, იქ უნდა ვიყო რა. შვილები და მეუღლეები პარტიის ოფისში მივიდნენ გასამხნევებლად. ემოციები საჯაროდ არც ერთს არ გამოუხატავს. ბადრი ჯაფარიძემ აღიარა, რომ მათთან გამოსამშვიდობებლად დრო არ იყო. ჩემი მეუღლისთვის, ჩემი ოჯახის წევრებისთვის ეს რთული ამბავია. მოასწარი დამშვიდობება? მარადოს არ აქვს საყვარელი დრო. იმისას შეიძლება ისე როგორც გინდა ჩემი ოჯახის წევრებს. მაგრამ მე რა თქმა უნდა მათ და ყველას მინდა მოგიწოდოთ რა არანაირი უიმედობა არანაირი ხელფეხის ჩამოყრა ირიქით ეს არ არის ტრაგედია ისე რაც ქვეყანა რაც დამართეს ქვეყანას ეს არ არის ტრაგედია რომ ჩვენ სამუშაოში გამოვკეტავ